მოგესალმებით, ვით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ. და სანამ დავიწყედე ვიდეოს ჩაწერა საჯარო გაშლას, მინდა ვთხოვო ტაროს არხის გამომწერ მამაკაცებს და შემოსულ მამაკაცებს, სტუმრად მყოფ, სტუმრად მაყურებელ მამაკაცებს ვთხოვო, რომ თავი შეიკავეთ უძმაწური კომენტარებისგან, რამდენადაც თქვენ მე არ ვიცნობთ, მე თქვენ არ გიცნობთ და ნუსარგებლობთ იმითი, რომ მე თქვენ ვერ გხედავთ. და გარდა ამისა, საკუთარ თავსაც პატივი ეცით, ხო? ფსიქოლოგებმა დაადგინეს, რომ ადამიანები ერთმანეთს უწოდებენ იმას, რაც როგორი სულიც აქვთ მათ, ხო? ანუ თქვენ რასაც უწოდებთ სხვას, ესე იგი ესეთი ხართ თვითონ თქვენ თვითონ. და ამიტომ ცუდად შიფრავთ გესმით, ძალიან ესე ხდება თქვენი სულის გაშიფრა. და ამიტომ თავი შეიკავით, როცა რაღაც უცმაწურ სიტყვას სხვას ეტყვით. ის მე კი არა ვარ, უფრო თქვენ ხართ გესმით, თქვენ. და ამიტომ გაშიფრავთ თქვენ სულს, სანამ რაღაცას იტყვით, კიდევ გეუბნებით, სანამ რაღაცას იტყვით, დაფიქრდით, რომ ასეთნაირად თქვენს სულს გაშიფრავთ. კარგით, აი ამისი თქმა მინდოდა. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ საუბარს, თქვენთვის გაიშლება 78 კარს დასდა ასეთ თემაზე. ყველას ჩვენ გვაქვს რაღაცა ჩანაფიქრი, რაღაცა მიზანი, რაღაცა სურვილი. ვნახოთ აბა რა გზა გაიხსნება თქვენთვის უახლოვეს დღეებში. მე ამ დასათაურებით ძალიან ბევრი ვიდეო ჩამიწერია, მაგრამ ისინი სხვა ინფორმაციით არიან. ეხლა დღევანდელი ვიდეო სხვა ინფორმაციის მატარებელი იქნება. ვნახოთ აბა უახლოვეს დღეებში რა კარი გაიხსნება თქვენთვის, რა გზა გაიხსნება თქვენთვის. ნახოთ აბა. აი ნახეთ, აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ეს არის შეურიგებელი წინააღმდეგობა. პიროვნებას, რომელსაც უნდა თქვენთან შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ჩაგედილია კარები, გულის კარები. ეს ადამიანი ძალიან დიდ დარტშია. აქ არ ჩანს თქვენი გზა. თქვენი გზა არ ჩანს, უფრო გამორჩა მისი გზა, რომელსაც შემოსვლა უნდა თქვენთან, მაგრამ თქვენ გაქვთ ჩაგედილი. აი ნახეთ. თქვენ უკვე გადაწყვეტილი გაქვთ, რომ შეცვალოთ თქვენი კურსი და სხვა გზით წახვიდეთ. ვნახოთ აბა, რა გზა გაქვთ არჩეული, ერთი ვნახოთ. რა გზა გაქვთ არჩეული. ძალიან საინტერესოა. თქვენ რაღაცნაირად გაძლიერებული ხართ და ფიქრობთ, რომ უკვე არაფერი არ მოგცა ამ ძველმა გზამ და დროა უკვე შეცვალოთ რაღაც კურსი, ასე ვთქვათ. და ვნახოთ, რას მოგიტანს თქვენ ეს გზა. ეს გზა მართალი ბრძანდებით. თქვენ უნდა შეცვალოთ ძველი კურსი, ვინაიდან იმ კურსმა თქვენ არაფერი არ მოგიტანათ კარგი. მოდით ეს აქ დავდოთ და გეტყვით, რას მოგიტანთ ახალი კურსი. რაც შეეხება წარსულის კურსს, წარსულის გზას, რა მოგიტანათ ამ გზამ, ნახოთ. რა მოგიტანათ ამ გზამ? ამ გზამ მოგიტანათ სევდა და დაგეტილი კარები. წინსვლა არ იყო, ჩაგეტილი იყო ყველანაირი წარმატება, ყველანაირი ასე ვთქვათ, თავისუფლებაც კი შეზღუდული ჰქონდათ კონკრეტული პიროვნების მხრიდან. მაგრამ დგება დრო და ეს კონკრეტული პიროვნება ისევ გიბრუნდებათ, მაგრამ თქვენ უკვე ჩაგეტილი გაქვთ კარები, ძალიანაც კარგი. ნახოთ აბა თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ თუ შემორჩა რამე. თქვენი გრძნობები, მხოლოდ ფიქრები და გეფიქრებათ ხოლმე ჩემო კარგო, ცუდი წარსული, ცუდი მოგონებები გეფიქრებათ ხოლმე. და სვათაშორის არ მოგწონთ თქვენ ეს ფიქრები, რომ გიბრუნდებათ დრო და დრო გონებაში. რაც შეეხება მომავალს, მომავალში თქვენს გვერდით ჩანს აი ეს პიროვნება, ეს არის არა ეს პიროვნება მეგონა უცბად. უი, უკაცრავად, იმპერატორი, კი ბატონო, მეოთხე არკანი, იმპერატორი, იეროფანტი მეგონა უცბად. იმპერატორია ეს, ესე იგი თქვენს გვერდით ჩანს ძლიერი პიროვნება, ძლიერი მამაკაცი, რომელიც გვერდით დაგიდგება თქვენ ფინანსურად და რომ იცოდეთ როგორ ბედნიერებაზე გაგებათ. იმ ლაბირინთიდან გამოგიყვანთ, რომელ ლაბირინთშიც გაიხლართეთ თქვენ, წარსულში. თქვენ ამ წარსულიდან გამოგიყვანთ ეს ადამიანი. მოდით ნახოთ ერთი თქვენი სურვილი, რომ იყოთ ამ პიროვნებასთან სულ.
ეს არის არგანი, როცა დაუშვათ როგორ რაღაცა იცით, როცა ფიქრობთ, რომ ეს არ არის სინამდვილე, ეს არ შეიძლება მოხდეს. რატომ ვითომ, რატომ არ შეიძლება მოხდეს? უკვე რაღაც ხდება, ამისი მინიშნებები არის. თითქოს საკუთარი თავის რწმენა არ გაქვთ, როგორ შეიძლება იმან მე შემხედოს და ასე შემდეგ. რატომ არა შემოკარგო? ასეთი რამე ამოიგდეთ თავიდან. ეს პიროვნება ფაქტია, თქვენ გეხმარებათ, აფასებს თქვენს ადამიანობას, თქვენს ჭკუას, თქვენს გონებას და სხვათა შორის დიდი სიყვარულიც, ასე ვთქვათ, გაჩაღდება თქვენ შორის და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ისე მომხიბლავი იქნება ეს ურთიერთობა თქვენთვის, ეს პიროვნება. აქ ჩანს ვარს, არა, აქ ჩანს ხო, ну, в принципе, варсклавия კი ბატონო, варсклавები ღვთის მადლი ფაქტიურად ეს. ეს არის ღვთის მადლი. ღვთის მადლი მოდის თქვენთვის კოსმოსიდან, ღვთისაგან. რა შეეხება წარსულის ამბები, რომელმაც ასე ვთქვათ, ენერგია წაგართვათ, დაგღალათ, გაგანერვიულათ, ზოგჯერ თავს გამოიჩენს ხოლმე და აი ეს პიროვნება, რომელიც წარსულში რომ გაჩვენეთ, რომელმაც თქვენ გაგანერვიულად და როგორც ენერგოვან პირისე ჩანდა, ის პიროვნება ჩანს როგორც ავადმყოფი. ნახეთ. ის პიროვნება ჩანს როგორც ავადმყოფი და საჭიროებს სერიოზულ სამედიცინო დახმარებას. ნახოთ აბა თქვენი სევდა ამ პიროვნების მიმართ როგორც ჩანს, თქვენი სევდა ამ პიროვნების მიმართ. თქვენ თქვენი ცხოვრება გაქვთ უკვე არჩეული, თქვენს გვერდით არის ძლიერი პიროვნება. ძლიერი პიროვნება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ეს კარმული ძაფებით, ხო, კარმული ძაფებით თქვენ უკვე ამ პიროვნებას ნახართ დაკავშირებული. აი ამასთან. რომელიც საჭიროებს თქვენგან ყურადღებას, რომელიც უბრალოდ იღუპება უთქვენოდ. აი ნახეთ. უთქვენოდ დაიღუპება ეს ადამიანი, მისი სევდა, მისი ავადმყოფობა. ეს არის ხმლების მეფე, ხმლების მეფე არის მარტო დარჩენილი პიროვნება, რომელიც ისჯება თავისი ხასიათის გამო, თავისი საქციელის გამო. მარტოა, მასთან არავის აღარ უნდა. ო. Так, აქ ჩანს მისი ავადმყოფობა და ცუდი რაღაცა ჩანს ამ პიროვნებაზე. მე არ ვიცი ხო თქვენ ვიმიყურებთ და რა ინფორმაციას კითხულობთ, მაგრამ მოდით აი ამ თემას თავი დავანებოთ, საით მიდის ამ პიროვნების ამბავი არ მინდა ბოლომდე გავაჟღერო. კარგით, მოდით ახლა შევხედოთ თქვენი მომავალი, მაინტერესებს მე. თქვენი მომავალი. ეს არის საჯარო გაშლა და გამიგეთ კარგად, რომ ყველაფერს ვერ გავშიფრავ, ყველაფერს ვერ გავასაჯაროვებ, რომ არ მოხდეს თქვენი და თქვენი ცხოვრების დაპროგრამება ნეგატიურად. თქვენი მომავალი ნახოთ. თქვენი მომავალი რა გელოდებათ, ნახოთ ერთი, რა მომავალი გელოდებათ. რომ არა მამაკაცთან დაკავშირებული ეს პრობლემა, თქვენ ძალიან კარგი, აი ესეთი მხიარული და ლაღი ცხოვრება გეკნებოდათ. მაგრამ გეფიქრებათ, აი როგორც ხო რაღაცა გულის ტკივილი ჩანს ამ პიროვნებაზე, რაც არგანებებთ თავს. კი, არგანებებთ თავს. ძალიან ისეთი არგანები ამოდის, ძალიან შორს წავიდა, იცით, ეს ინფორმაცია რაღაცას მეუბნება კონკრეტულ პიროვნებაზე, რაღაცას მეუბნებოდა. აბა ვნახოთ, თქვენი მომავალი თქვენს გვერდით ვინ ჩანს? თქვენი მომავალი თქვენს გვერდით ვინ ჩანს? კი, გამოჩნდა ეგ პიროვნება, რომელიც ძალიან ისეთი იმპერატორის სახით გამოჩნდა. თქვენ ჩანხართ როგორც აი წყალივით გჭირდებათ, რომ თქვენ ვიღაცამ გადაგიყვანოთ მდინარის მეორე ნაპირზე, სადაც შვიდობა იქნება. მოთმინების რეჟიმში ჩანხართ. ძალიან დიდი ხანი ითმენდით თქვენ რაღაცას. წლების მანძილზე ითმენდით თქვენ რაღაცას და დადგა მომენტი, როცა თქვენთვისაც უნდა გამოინათოს ყოველსია თქვენთვისაც და გამოინათებს კიდევაც აქ ჩანს აღმავალი გზა. აღმავალი გზა და ასეთი იმედიანი
ანუ როგორ რაღაცა იცით, რასაც დათესავთ, იმას მოიმკით, ჩემოკარგო და ეს მოხდება. მართალია იმ მოკლე პერიოდში არა, როგორც ჩვენ საერთოდ ყველაფერი გვეჩქარება ადამიანებს, რომ მალე, მალე მოხდეს ყველაფერი, ეს ყველაფერი მალე მოხდეს, მაგრამ მასე მალე არ არის. ისე სწრაფად კი გადის დრო. ხო, თქვენი სევდა ძირითადად ტრიალებს, აი რაღაცა გრძნობების ირგვლივ და ისევ დავუბრუნდები 78 კარის დასტას. ისევ დავუბრუნდები 78 კარის დასტას, სამყარო როგორ ხედავთ თქვენ? ნახოთ. სამყარო როგორ ხედავთ თქვენ, როგორ იღბლიანი ქალბატონი? ნახოთ. ამას შეხედეთ, მართლა წამოვიდა ესეთი იღბლიანი ქალბატონი. იღბლიანი თან მერე როგორ? წარსულში ნამდვილად ის იყო ერთგვარი განსაცდელი და გაკვეთილი თქვენთვის, მაგრამ ეს განსაცდელი იმდენად ნამდვილად გაკვეთილი იყო თქვენთვის და ნამდვილად გამოცდილება. ამ გამოცდილებამ შეგძინათ თქვენ დიდი ჭკუა, გონება, სიბრძნე, გამოგებრძმედად, ასე ვთქვათ, და გაგაძლიერად. თქვენ ხელთ იჭერთ რაღაც მრავლობით გასაღებებს, გესმით, დიპლომატიას, ჭკუას, გონებას იძენთ და უფრო ჭკვიანურ ნაბიჯებს გადადგამთ. უკვე ამის მერე რისი უნდა გეშინოდეთ? არც არაფრის. იმდენად ძლიერი ჩანხართ, ნახეთ როგორი გასაღებების წინაშე დგეხართ, რომელსაც გინდათ იმას ამოიჩეთ, ყველა გასაღები არის თქვენთვის მომგებიანი. აი ესეთი პერსპექტივების, ესეთი პერსპექტივებიანი მომავალი ჩანს თქვენთან მიმართებაში. აი ესე შემოკარგებო, ძალიან კარგად განვითარდება ყველაფერი, მაგრამ ეს არის თქვენი გზა, გესმით? თქვენი გასავლელი გზა რაც არ უნდა იყოს, ამას ვერ ვუარყოფ. ეს არის თქვენი გასავლელი გზა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემო და ლაიქეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის, ისაც მოგესურვებთ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. აი ესე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეკითხვებზე.